65 წელზე მეტი მარჯანიშვილის თეატრის სცენაზე ლევ ანთაძე იუბილარია, მსახიობი 90 წლის გახდა. რუსთავის თეატრის ერთ-ერთ დამაარსებელს და არაერთი სასცენო თუ კინოროლის შემსრულებელს იუბილე ქართველმა მსახიობებმა, მომღერლებმა და ცნობილმა ადამიანებმა მიულოცეს. ეს მომხარია 90 წლის დღე, დღეს აღინიშნება ლეოსი და მე ვხედავ, რომ უამრავი ხალხია, ესე იგი ეს ნიშნავს იმას, რომ ლეო არის დიდი მსახიობი. ადამიანი ლეგენდა, რომელიც აფრქვევს პირველ რიგში ჩემთვის აასოცირდება სიკეთესთან, საოცარ სათნოებასთან, ერთგულებასთან, პროფესიის, ქვეყნის, საქმის. ძალიან სასიამოვნო გრძნობაა ეს მართლა, რომ ამდენი ხანი შემიძლია 90 წლისა ვარ და ჯერ კიდევ მოღვაწეო, სცენაზე ვდგავარ. ჩემი ასაკის მსახიობი მამაკაცი სცენაზე უკვე არ იდგა. აი, ერთადერთი ვარ მე.